მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო, თქვენს წინაშეა სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი ალეკო გაგაურძესთან ერთად მე მის სამგვანი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარს, რომელიც ალბათ ძალიან ბევრი ზესტაფონელისთვის არის უაღრესად წარმატებული, მისაბაძი ადამიანი მეოდნავ მოგვიანებით წარმოგიდგენთ, უბრალოდ მანამდე მინდა ვისაუბრო ზოგადად შექმნილ ვითარებაზე ძალიან მოკლედ და პირველ რიგში მე არ შემიძლია ჩვენი გადაცემის დასაწყისში მადლობა არ უთხრა იმ ქართველ მედიკოსებს, რომლებიც ფრონტის წინახავზე, ასე ვთქვათ, ებრძვიან, ამ უხილავ მტერს და წარმატებითაც ებრძვიან. ჩვენ ხედავთ რა მდგომარეობა არის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში და მათთან შედარებით საქართველოს მე ვფიქრობ 2-3 ნაბიჯი წინ არის და ღმერთმაგნას ეს ვითარება შენარჩუნებული იყოს ამ პანდემიის ბოლომდე. მე მინდა დავიტოვო, რომ აუცილებლად გჯერა ყველას ამის, რომ ამ სენს ერთად დავამარცხებთ, უბრალოდ დარჩით სახში, თქვენ დარჩით სახში, ჩვენ თქვენს ნაცვლად ვიმუშავებთ, თქვათ ეს სლოგანიც პოპულარულია და ჩვენ აქ ვართ დღეს, რა თქმა უნდა, ვართ არა იმ განწყობით როგორც შეიძლება სხვა დროს ყოფილიყავით, თუმცა ცხოვრება თავისას მოითხოვს და ჩვენ აუცილებლად უნდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მორიგი გადაცემა, რომლის სტუმარიც გახლავთ საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ჭიდაობაში ბატონი კობა სვიანაძე. მე მინდა მოგესალმოთ ბატონ კობა. ბატონ კობა ზესტაფონელი სპორტის გულშემატკივარი ძალიან კარგად იცნობს ის ჭიდაობის მეოხი გახლავთ ამ ქალაქში ძალიან დიდი ხანია და ვფიქრობ მასთან შეხვედრა და საუბარი ძალიან საინტერესო იქნება. რამდენიმე თემა არის ბატონ კობა. მთლიანობაში მე რამდენადაც ვიცი თქვენი მოღვაწეობის სფერო მოიცავს ძიუდოს ბიჭებს და გოგონებს ასე ვთქვათ და ასევე სამბოს და სანამ ამ ცალკეულ თემებზე ძალიან ბევრია სასაუბრო, მაგრამ მოდი ჯერ მთლიანად ჭიდაობისთვის შევაჯამოთ განვლილი 2019 წელი როგორი იყო ის თქვენი სახეობისთვის და თქმა შეგიძლიათ ამის თაობაზე. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობას გიხდით რომ მოგვიწვიეთ და კეთილი იყოს ჩემი მობრძანება და მე შევუერთებით თქვენ იმას რომ ყველა დარჩეს სახში და მასთან გაუჯეროთ მედიკოსებს, ეგენი პროფესიონალები არიან და დიდი მადლობა ქართველ მედიკოსებს. რაც შეეხება 2019 წელს გავლილი წელს, რასაც ვაჯამებთ ჩვენ ჭიდაობაში, ალბათ შეიძლება ითქვას რომ ისტორიაში, ზესტაფონის ისტორიაში შეიძლება დასავლეთ საქართველოს ისტორიაში არ იქნებოდა რომ ასეთი წარმატებული წელი ყოფილიყო. 9 მედალი გვაქვს ევროპას, სოფლიოზე, მე არ საუბრობ ევროპის თასებზე და სოფლიოს თასებზე. იმდენი აქ იმას და ახლა მე მინდა ვთქვა რომ სოფლიოს ჩემპიონობა, ევროპის ჩემპიონობა ეს არ არის სახუმარო საქმე და იმითუმეტეს ამ პატარა ქალაქისთვის. მე მინდა ვთქვა რომ ყავს ევროპის ოლიმპიური მედალოსანი, ვერცხლის პრიზიორი მინდია ლილუაშვილი, რომელმაც ასევე ევროპის ჩემპიონატი მოიგო სამბოში და ასევე სოფლიო მეორე ადგილზე გავიდა კორეაში, სეულში და იქნა დაგვიბრუნდა. 3 მედალი არის 2019 წელს მინდია ლილუაშვილის და ეს რაც შეეხება დიდ მასაკში ვამბობ მე, რასაც ეროვნული ნაკრები ქვია. შემდეგ ახალგაზრდებში გაგა ბახტიძე, ევროპის ჩემპიონი, სოფლიო ვიცე-ჩემპიონი. მარიამ ცერცვაძე, ევროპის ვიცე-ჩემპიონი და სოფლიო ბრინჯაოს პრიზიორი. პატარა ბიჭები, შალვა გურეშიძე, ევროპის მესამე პრიზიორი, გაგა ჯუღელი, სოფლიო თასებზე ასევე კარგად თენგიზ ხიდაშელი, ოქროს მედალი, საბაქტიაშვილი, ბრინჯაოს მედალი. ძალიან დიდი იყო, რა შრომაც დიდი იყო, ასე ვთქვათ, იღბალიც ჩვენსკენ იყო, ღმერთის წყალობა იყო და ძალიან აყოფილები ვართ რა და გვიხარია და გვსიამოვნებს რომ ის ნაშრომი რაც იყო ჩადებული რომ შედეგი გამოიღო. მე ახლა მარტო ჩემ თავზე აქ გუნდია, მწვრთნელების გუნდი არის, ჩვენ საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი სამახათაძე, საქართველოს დამსახურებული მწვრთნელი ჯანჯღავა, ჩვენ სამივე ერთად შრომობთ. მე მარტო იმაზე არ ვიფიქრობ ახლა ტელემაყურებელმა რომ კობა სვიანაძე შექმნილი ეს ყველაფერი, არა, ჩვენ სამივე ერთად ვართ, სამივე შექმნილი ეს და ვიცით წინ რომ ახლა ამ პერიოდისთვის ახლა ვიცით თუ რა მდგომარეობა არის ქვეყანაში და საერთოდ სოფლიოში და ყველა გაჩერებულია, ისვენებს, ყველა სახშია და მიამზადებით იმის და ეს ახლა რა შეეხება 2020 წელს რაც დაიწყო, ჩვენ უკვე კიდევ დიდი წარმატებები გვაქვს. ამ წელს ხო 2020 წელს. რაზე საუბრობთ თუ საუბრობ მე 4 ასაკობრივი არის ნაკრები, რასაც ეროვნული ნაკრები
ახალგაზრდული ნაკრები, ჭაბუკთა ნაკრები და უმცროს ჭაბუკებს კადეტებს რო ეძახით. ამ ეტაპზე თებერვლის თვეში, იანვარ-თებერვლის თვეში ჩატარდა ორი ასაკობრივი საქართველოს პირველობა. უმცროსი ჭაბუკები და ჭაბუკები, კადეტები და ჭაბუკთა პირველობა. აქ გვაქვს ძალიან დიდი შედეგი. 8 წონითი კატეგორია არის ორივეში. ორივე ასაკობრივ კატეგორიაში გვყავს პირველი ნომერი. ეს ძიუდოზია კლაბარიო. როდესაც ეს რაც გადის 70 უკვე 50 წელი უსრულდება. ზესტაფონში ძიუდოს დაარსებას 2021 წელს 50 წელი შეუსრულდება ზესტაფონში რაც ძიუდო არსებობს. ერთდროულად ასე ამდენი 4 კაცი ნაკრებში 2 ასაკობრივში 2 კიდევ ჩასატარებელი არის. დიახ. ეს არ არის პატარა ეს. მე უნდა აღვნიშნო რომ ჩვენ გვყავს ძიმეწონოსნები ჭაბუკთა შორის შალვა გურეშიძე და უჩა ტაბატაძე, რომლებიც სარეიტინგო პირობებზე, სარეიტინგო საქართველოს პირობა ჩატარდება, მანამდე არის სალიცენზიო, მე სარეიტინგო პირობა, სარეიტინგო პირობაზე ჩვენმა ბიჭებმა ფინალი ჭიდავა და უჩა ტაბატაძემ გამოუგო შალვა გურეშიძეს. მე ჩატარდა საქართველოს პირობა. დიახ. შალვა გურეშიძე მოუგო ამას რომ ფინალს ვამბობ, მანამდე 4-4 ბრძოლა მოიგეს. და ფინალში ჩვენი ბიჭები. ფინალში ჩვენი ბიჭები. ძალიან კარგია. ამის შემდეგ იყო ანტალიის ევროპის თასი, სადაც უჩა ტაბატაძემ ბრინჯაოს მედალი აიღო, 4 შეხვედრა მოიგო და ერთი დათმო. და ეხლა ველოდებოდით, ახლა ყაზახეთში უნდა გამართულიყო შეჯიბრები, სადაც ორივე სპორტსმენი მიიღებდნენ მონაწილეობას და ამის შემდეგ იქნებოდა ევროპის ჩემპიონატი, სადაც გაირკვევოდა ამ ჩვენი ბიჭებიდან, რომელიც იასპარეზებდა ევროპის ჩემპიონატზე. რაც შეეხება კადეტებს, აქ ყავს ძალიან ძლიერი პატარა ბიჭები, რომელიც არ ვიცი რა 2005-2006 წელებში არის და 1 და 2 კი არის 5-6 სპორტსმენია პატარა ბიჭი, ერთი მეორეზე უკეთესები არის. და ჩვენ ჩემპიონი გვყავს აქ 55 კილოგრამში, რომელიც საბაქტიაშვილი, ძალიან კარგი ბიჭი არის. და ასე ბრინჯაოს პრიზიორი გვყავს თენგიზ ხიდაშენი. და მესამე ადგილებისთვის დათვეს შეხვედრები ახლა გაგა ჯუღელი, გოგა გორგაძე და ყავს. და ესე ვიმოდოთ ახლა ჩატარებულიყო შეჯიბრი, მაგრამ გადაიდო ახლა ამ მდგომარეობიდან გამომდინარე და ერთი კიდევ შეჯიბრი ტარდებოდა და გავიგებდით კიდევ თუ ეს ბიჭები რა შედეგს აჩვენებდნენ, ამას ჰქონდათ ჩასატარებელი ბერლინის ტურნირი და სასონხეთის ერევნის ტურნირი იყო ჩასატარებელი და ერთი ქტიაშვილი ბერლინში მიდიოდა ხიდაშელი სომხეთში და არის მასკენ სახლაბად. ალბათ გადაიწევს ეს მდგომარეობა, გაივლის და მიიღებენ მონაწილეობას. სანამ ცალ-ცალკე სახეობებზე ჩაგეკითხებოთ, იმიტომ რომ თემა თავისთავად დიდია, იმიტომ რომ მთელ ჭიდაობას მოიცავს ფაქტიურად თქვენი აღორძოს ამბოც შესაძლებელი გვაქვს ძიუდოს ამბებიც. მე მინდა მაინც შეგეკითხოთ, აი რა თქმა უნდა პროგნოზის გაკეთება ვერ გავაკეთებ, ხო ჩვენ პროგნოზს ვერ გავაკეთებთ აქ დღეს, მაგრამ მაინც სანამდე როგორ არის გაწერილი, აი სანამდე უნდა იყოთ სახლში, თქვათ, როდის შეიძლება განახდეს ვარჯიშები, ეს ჯერ არ ვიცით, ხო? არა, სანამ არ იქნება რეკომენდაცია, მანამდე არა. ჩვენ მითი ვერ იმას მითი. თქვენ თუ აძლევთ რეკომენდაციებს სახლში ვარჯიში, აი როგორ უნდა ივარჯიშო და რაღაცა. ვარჯიშობენ, ახლა შეძლებს და გვართ, რასაც აქვს, ახლა რეზინები აქვს სახლში და არის თუ სპორტსმენს და რომელიც ჩამოყალიბებული სპორტსმენია, ყველა ვარჯიშობს სახლში ინდივიდუალურად. რაც შეიძლება ვარჯიშობენ. და ახლა რომ ქუჩაში და დარბაზში თავისთავად დაკიდილია, ვერ ვარჯიშობენ. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ გოგონების ძიუდოს შესახებ. რა თქმა უნდა, ეს ცოტა ახალი ხილია მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის, თუმცა ბოლო დროს გვაქვს გარკვეული წარმატებები მთლიანად ქვეყნის, თუნდაც აი ეთელი პარტელია ეს მაგალითი რო იყო და მე ვიცი რომ თქვენსკენაც არის რაღაც კარგი, ასე ვთქვათ, გამონათებები და წარმატებები და მე მინდა ამის შესახებაც მოვუყვეთ ჩვენ მოყოლად. გოგონები ჭიდაობა ახალია, რა მართლაც ახალია და ეხლა მასე იკრებს ძალებს და უმაშოა. ჩვენ უკვე 7 წელიწადი არა ზესტაფონში გოგონების ჭიდაობა. თავიდან 1-2 სპორტსმენი იყო და მინდა ვთქვა რომ პირველი ასე ვთქვათ მედალი ვინაც აიღო საქართველოს პირველად და მარიამ ვახტიძე იყო, რომელიც პირველად დაიწყო ვარჯიში ამ გოგონამ და მის შემდეგ შემოვიდნენ. ქონდა ესე იგი იმედგაცრუებები ევროპის ჩემპიონატებზე 2 მონაწილეობდა და ვერ ავიღეს მედალი, მაგრამ იყო მე ისე მეტიც რომ მარიამ ცერცვაძე ჩვენი ძიმეწონოსანი, რომელსაც
6 შეჯიბრი აქვს ნაჭიდაები ევროპამ სოფლიო და 6-ვედან медали აქვს ჩამოტანილი. უნიკალური შედეგია. მაგრამ რაც იჭირავა ყველგან რაღაცა მithum ხო და ახლა ეს მარიამიც ახლა ჩვენ გვერდში არის. უკვე მწნელი არის გოგონების სამბოს მწნელი არის და ასევე როგორც ეს სამბოც გვაქვს გოგონების. გოგოების სამბოც გვაქვს იმ მარიამმა ჩაუდგა სათავეში ამ სპორტის სახეობას და როგორც მარიამი არ ჩერდება, მარიამ ისევ აგზელებს. ეხლა ოპერაცია აქვს გასაკეთებელი მხარზე, ხის ოპერაციას გაიკეთებს და მე ისე ჩადგება ფორმაში და როგორც მას მწნელი, ასევე უნდა გააგზელოს, იმიტომ ეს 21 წლის არის, ჯერ ახალგაზრდა არის, დიდი დრო აქვს და მედოვნეთ რომ მარიამი დიდ შედეგებს დადებს ისე. აი სამბოში რა ხდება, როგორც ბიჭების ისე გოგოების თვალსაზრისით. ეხლა სამბო ყოველთვის ჩვენ ძალიან ტიტულოვანი ნაკრები ყავდა მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატებზე, თითქმის ოქროები ძალიან ხშირად მოქონდა ხოლმე ჩვენ და აქ აი ამ სამბოში რა ხდება ზესტაფონის მასშტაბით თქვა. ზესტაფონის მასშტაბით სამბო არის ასე ვთქვათ სპორტის ყველა სახეობის ფლაგმანი. შედეგების მიხედვით ჩვენ მე საუბრობდი გაგა ბახტიძეზე რომ ვთქვით ეს ბიჭი სამგზის ევროპის ჩემპიონია. მარტო სამბოს ჭიდაობს ხო? ეხლა მარტო სამბოს ჭიდავს. ორგზის სოფლიო ჩემპიონი არის და ერთგზის ვიცე-პრეზიდენტი. ეს ახალგაზრდებში თუ ახალგაზრდებში. ეხლა გადავიდა დიდებში. აჰა. ჩვენ დიდებში გვყავს ლიდერი. უკვე 5 წელიწადი არის საქართველოს 68 კილო არის როგორც ასეთი ზესტაფონის ვიცე რასაც ქვია მინდია ლილუაშვილი. დიახ. რომელსაც ჯერ ვერ მას. მინდიაც მარტო სამბოს ჭიდაობს თუ? კი. 68 კილოზე აქვს საუბარი, კარგად მომეცენ. ჩვენ გვყავს აგერ უკვე მეორე ნომერი, გაგა ბახტიძე, რომელიც საქართველოს პირველზე ფინალი ჭიდავს. და უკვე თაობათა ცვლა თუ იქნება, აგერ კადრი ისევ ჩვენი, რომელსაც ნაუგნიშნო კიდე რომ მესამე ნომერი ზესტაფონელი. აი, სულ ჩვენი წონა ასე რომ თქვა 68 გიორგი ლომიძე, კარგი ბიჭი, ახალგაზრდა ბიჭი, ისე რომ ახალგაზრდა ბიჭი 2000 წელშია დაბადებული. სამი კაცი ერთ წონაში სამივე ლიდერი. რომელსაც არ გვეშინია, რომ ასე ვთქვათ რომ ეს წონა შურო ჩვენ პრობლემა ქონდეს. სხვა წონებში რა გვაქვს? გვაქვს პატარა ვარდო სანიძე ზესტაფონელი, პატარა წონა, რომელიც ახ გადავიდა დიდებში, ეს ეგრე არ არის ახლა. რომ ზოგს უნდათ რომ ახლა ბახტიძე მიჭიდავა ბელარუსის ტურნირი და მესამე ადგილისთვის წააგო. რატო წააგო ამბობს ხალხი, როგორ წააგო ეს ჯერ ახალგაზრდებიდან დიდებში გადავიდა, ჯერ დრო უნდა. ცოტა ძნელია ხო ადაპტაცია. ვარჯიში მეტი უნდა, მეტი დატვირთვა, იქ ასაკიანი ხალხია. მეტი გამოცდილა კი არის ევროპის სამგზის ჩემპიონი და ორგზის მსოფლიოსი, მაგრამ იქ არიან ახლა ტიტულოვანიები არიან 28 წლის, 27 წლის ბიჭები, გამოცდილები არიან და ამათთან ახლა ასე ერთიანად ძნელია. ამდენად პერსპექტიულია და ამდენად შეუძლია რომ ამ ბიჭმა დიდი ჭიდაობა იჭიდავს, რომ მე მჯერას რომ იჭიდავს. რაც შეეხება ლილუაშვილი არის უნიკალური რა, რასაც ქვია. კაცი რომელიც 30 წლის არის და დღე და ღამეს ასწორებს. მაინც მუშაობს. 24 წლის იყო პირველი ნომერი რო გახდა. 6 წელიწადია უკვე მაგას 68 კილო ხელიდან არ გაუშვებს. და ორჯერ ევროპის დიდების ვიცე ჩემპიონია. ევროპის ხო? სოფლიოზე მედლები აქვს, სოფლიო თასები, ევროპის თასები. მამაზე არა ჩემპიონი. მე ეხლა ერთადერთი медали გვაქვს, რაც შეეხება ზაფხულის ევროპის ოლიმპიადის. ესეც ისტორიულია, რომ მინდია ლილუაშვილმა იყო. შეოცნება რაც არის ჩვენი და რაც გვაკლია, ეს არის ზაფხულის სოფლიო ოლიმპიადი. მონაწილეც კი არ ყავს ზესტაფონს. პირველი 52 წლის ოლიმპიადაზე დადონაშვილი რომ გამოვიდა ველოსიპედისტი, მის შემდეგ. ნუ დათო ციმაკურიძეს თუ არ ჩავთვლით რომ ახლა ხო ზესტაფონზე არ არის ახლა მალდა. სულ არის მაგის ჭიდი რომ თანხებიც ბევრი უნდა. მე მგონი მინდია თუ იქნება სამბო ოლიმპიური თუ აი 24-ში ეხლა ხო ერთი წელი გადის 24-ში აუცილებლად იქნება სამბო და მე მგონი მინდიას ძალიან ხასიათი თუ დარჩება და მე იმედოვნებ რომ შეუწყობს მე მჯერავს რომ მინდია დარჩება და მინდია იმ თავის იმას პირველი ზესტაფონელი ოლიმპიელი რომ და მე ვფიქრობ მედალზეც გაიწევს და სოფლიო ოლიმპიადაზე მედალზეც გაიწევს აუცილებლად ეს ისეთი ბიჭია რომ
მედლის გარეშე ეს არ დაბრუნდა. ნუ ხა იქანა სტიმული გვაქვს ეს 4 წელი რომ მე მგონი უნდა დარჩეს ეხა წასვლა არ შეიძლება. ეს არცად არ წავა დღე და ღამე შრომობს აგერ სპარინგი ეს ზესტაფონშია ბაზირებული ზესტაფონში ვარჯიშობს ხო? ზესტაფონში ვარჯიშობს მაგრამ როგორც ხშირი გასვლები აქვს რუსეთშია, ბელარუსიაშია თუ თბილისშია, ბორჯომში შეკრებებზია ძირითადად. სადღაც 70% გასულია. ჩვენ აუცილებლად თუ გვექნება საშუალება მით უმეტეს შესაბამის დროა მე მგონი არ გვაწყენდა რომ მოგვეწვია სტუდიაში მინდა შემდეგში გამოვასწორებ თუ იქნება აქ თქვენი მეშვეობით უნდა ხთელმა ქალანქო უნდა შეხედოთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ სპორტსმენების საყურადღებოდ მინდა ვთქვა რომ ვინც 18 და 17 წლის უნდათ რომ თავი დაანებოს რაღაც ვერ მოიგეს თქვა არა მე არ მოქვს მარტო ჭიდაობას რაღაც სხვა სახეობებზე რაღაც ვერ მიაღწიეს და ანებები თავს რომ ჩვენი უკვე კარიერა მოწორული სად არის ამოწორული ვიწყება წარმატება და დიდი სპორტი არის 20-21 წლის შემდეგ მე იხსნება და აი მაგალითი ბატონკომა მინდია სულ სამბოს ჭიდაობდა თუ ძიუდოდან ძიუდოსაც ჭიდაობდა ეს ვისი და თქვენი გაზრდილია თუ ეს კაკო ჯანჯღავა ზაზა მახათაძე ზაზა ჯანჯღავა და ცლიანი გუნდის და ერთი მოწესრიგებული წესიერი ადამიანი თავიდანვე გამოირჩეოდა შრომის მოყვარეობით და იმით ხო თქვენ წარმოიდგინეთ ამ 24 წლამდე მისვლა არ გვინდა ხო რა თქმა რამდენი შრომა, რამდენი რამე ჩადებული შეგნო რომ მიხვიდე იმ საფეხურამდე რომ იყო პირველი ნომერი და ვერავინ ვერ გედავებოდეს ამაზე რომ მით უმეტეს საქართველოში ყველა ჭიდავს. და 6 წელიწადი ერთი წონის ბატონ პატრონი იყო და ევროპის ჩემპიონატებს, სოფლიო ჩემპიონატებს თასებს ჭიდაობდა. ბატონკობა მე მინდა ასეთ კითხვა დავსვა ახლა. ჩვენ წეღა რაღაცა მომავლის თემასაც შევეხეთ ძალიან გაკვირით, მაგრამ მე მინდა კონკრეტულად დავსვა კითხვა. მთლიანად ჭიდაობა რო გამომთლიანოთ ასე თქვა და შევკრათ როგორც ერთიანი რგოლი. რამდენად არის ჩვენ ქალაქში ინტერესი? ზოგადად რამდენად გწნობთ ინტერესი? იგივე ბავშვები რამდენად ეტანებიან სპორტის ამ სახეობას თქვა. ეტანებიან ბავშვები და არის მასიურობა არის. არის ეხლა საზანოში გაიხსნა კიდევ ახალი დარბაზი. და ვიდეონეთ რომ სოფელში გახსნილი ეს ძალიან კარგი საქმეა რომ კიდევ თუ დიდ სოფლებში მე სულ ამბობ რომ სვირში უნდა იყოს. სვირშიდაც უნდა იყოს. თუ საზანოში ხო გაკეთდა შევძელით რა და ქალაქმა შეძლო რომ იქ უკვე ფუნქციონირებს ჭიდაობა. დაიწყო უკვე. დაიწყო კი იქ სურამეგრელიშვილია მწნელი. ასევე სვირში უნდა გაკეთდეს დარბაზი. მოწყვეტილია სადგურის შვილი ის როდინაული რომ იქიდან ვერ მოდიან ტრანსპორტირებით შორია ძირითადად მატარებელზე არიან დამოკიდებული იქ რომ დარბაზი იქნება იქ ერთიება ადამიანის დაკავდება ძნელი და ასევე ბავშვებიც იქნება არ იქნებიან ქუჩაში და დაკავებული იქნებიან და მე მინდა რომ თქვა რომ ჩვენ გვიწყობს ასევე ხელს ჩვენ ასევე პატარა დარბაზი გვაქვს სკოლა ანაბაზისში ანაბაზისში ორი დღით მიმდინარეობს მეცადინეობა და აქ არის პატარა ბავშვები მეორე მესამე კლასელები და საბაზისოდ არის რომ აქ უკვე მე-4 კლასში რო გადადიან მე-5-ში მერე ზემოთ სპორტსკოლაში ამოდიან და იქ აგზელებენ ვარჯიშს და ზოგადი მთავარი ვარჯიშები სპორტსკოლაში მთავარი ვარჯიშები სპორტსკოლაში ახალ სპორტსკოლაში ძველში სამი ტატამია გაშლილი ადრე რო კალათბურთის მოედანეობა მთლიანად არის დაკავებული და ვარჯიშები მიმდინარეობს 3-ის ნახევარზე, 4-ზე, 6-ზე და ასევე გოგოები ვარჯიშობენ 4-ზე. ჩვენ იმას ვამბობთ გოგოებს დაუბრუნდები მე ისევ რომ იმ პატარებს და გოგოებს რომელიცაც საერთოდ ჭირს როდესაც ასაკი, ერთი ასაკის რამოდენიმე გყავს. ჩვენ უკვე ისინი შევძელით რომ 2008-2010 წლებში დაბადებულები უკვე 12 გოგოა ერთი ასაკის. ვა, ეს უკვე სერიოზული ციფრია. მამას ფედერაციამაც დაინახა. შეჯიბრებზე ღებულებენ მონაწილეობას და მე ჩამოყვები ახლა გვარებითაც თუ რა შესაძლებლობებს და რასი გამკეთებლები არიან. და ფედერაციამაც დაინახა და ყველას აინტერესებს და ყველა უგდებს ჩვენ გოგოებს. ხურს რომ თუ რას იზამენ და რას აკეთებენ და სად რა მოძრაობენ, სად რა შეჯიბრჩიდაობენ თუ რას აკეთებენ. ჩვენ ყავს ესე იგი ორი გოლიათი, ასაც კი ახლა გოგოები არიან და მე წონა არ მინდა დავასახელო, ხო იცი მან ცოტა უხერხულა მდგომარეობაში არ მასახა ანთებსაც რა. ყავს თამა გეწაძე. დიახ. სვირელი გოგო, პირველ სვირელი გოგო არის. რაც შეჯიბრები ჭიდავა, ერთი შეჯიბრი არ აქვს წაგებული.
რამდენი წლის არის? მე 11 წელიწად, მე 12 წელიწადში. მე 12 წელში. მომავალი ესეც. როგორც მარცხენა მხარეზე ჭიდავს, ორივე მხარეზე იშვიათობა არის სპორტსმენი ჭიდაობის. ორივე მხარეზე შეუძლია ჭიდაობა. ესეც ბუნებრივი ნიჭი ალბათ რა, ხანსა. ეს არის 2008 წელში დაბადებული. ამასთან ერთად გვყავს არანაკლებს შესანიშნავი სპორტსმენი ნინო მუმლაძე, ისიც ძიმეწონოსანი. ის 1 წლით უმცროსია, 11 წლის არის. არანაკლების შედეგების პატრონი. ასე რომ ჩვენ გაშლა თქვა რომ ჯიუდო იქნება თუ სამბოში იქნება, პრობლემა არ გვექნება. ესენი მონდომილები არიან და ჭიდაობენ, შეჯიბრებს ჭიდაობენ, ოჯახები ჩართული არის. აი ეს მინდა შეგეკითხოთ, სანამ გააგრძელებთ, არ დაივიწყოთ უბრალოდ სათქმელი. ჩვენი სტერეოტიპებიდან გამომდინარე, ცოტა ჭირს ამ გოგუების შემოყვანა აი ცოტა ძალისმიერ სპორტებში და ოჯახები ამ ხელს უწყობენ, ხო? ძალიან კარგია ეს. ეს ვისაც აინტერესებს და სურვილია. მე მინდა აღვნიშნო, არ შეიძლება არ აღვნიშნო. ნინო გუნცაძე, ჩვენი ერთ-ერთი ლიდერი არის, მაგის წონას ვიტყვი 54 კილოგრამში. 2008 წელში დაბადებული, ესეც ტრადიციები, ეს ოჯახის ტრადიციები, ეს გაგაბახტიძის დიშვილი. დიშვილი. ჩვენთან მარტო ეს არ არის, რომ წარსული სპორტსმენებს თავის შვილები და მაინც ცოტა უჭირთ რა გოგუები რომ მაინც სპორტში მოყვანა და ძალიან ძლიერია, ძალიან ძლიერი გოგოა. ესეც ორივე მხარეს ჭიდაობს და ჯერ შეჯიბრი მაგასაც არ წაუგია. უჭვიანესი და გენიოსია, ასე ვთქვათ, ჩვენ არ არის ხელაწონისი ნინო ხარაიშვილი. ეს ხარაიშვილები 6 დედმამიშვილი არიან. ჩვენ ისტორიაში ახლა რომ გადაავლო რომ სპორტში 6 დედმამიშვილი დადიოდეს და 6-ვე დადის, 6-ვე დადის ჭიდაობს, 3 გოგო, 3 ბიჭი. 5 დადის ჩვენთან სპორტ სკოლაში, 1 დადის სპორტის სასახლეში, იქ არის საბავშვთა ჯიუდო ბაღის მოსწავლეების, იქ დადის პატარა უმცროსი გიორგი. და 5 ჩვენთან ერთი მეორეზე უკეთესები არიან და წარმატებულები არიან. სპორტული ოჯახი, სპორტული ოჯახია. კარგი ოჯახია, ტოლილები არიან. ამათ ჭირდებათ ხელშეწყობა, ამათ ჭირდებათ გვერდში დგომა. ადამიანი 3 გოგო და 3 ბიჭი ჭიდავს. ოჯახიდან. ჩვენ ახლა რესპუბლიკურ ტურნირებზეც ზოგადად გუნდურად კარგი შედეგები გვაქვს. კარგი შედეგები გვაქვს, ჩვენ ქალაქშიც წარდება ხოლმე გოგოების პირველობა. და ჩვენო 3 ჩემპიონიო, 2-3 ჩემპიონი სუყავს. მენ აღვნიშნე ერთი კიდე პატარა გოგოა ნინო ტეკნაველიძე. ძალიან ასე ვთქვია, ვიტყვინო ვერცხლის წყალია რა. სწრაფი. 10 წლის ხდება. 10 წლის ხდება ეს პატარა წონა და ამ 2008-იანებთან ერთად დამწყები წონა ეს არის. ახლა უნდა ჩატარებული იყოს საქართველოს პირველობა ამ ასაკში 2008-2008 პატარებს შორის გოგონებში გუნდური. რასაც 5 წონის კატეგორია შუნა ჩატარებული იყო და ვიტო გავაკეთე ეს გამონახაზი ამ 5 წონით კატეგორიაზე რომ ამათი გვინდოდა ჩვენ გვიასპარეზა, მაგრამ ჩატარდება, მაგრამ მალე იქნება ყველაფერი კარგად იქნება, გადაივლის ეს რაღაცა. ბატონ გობა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ამას ჭირდება ხელშეწყობა, იგივე ტურნირებზე სიარული იქნება თუ ამ წახალისება იქნება მწვრთნელების თუ სხვადასხვა საიდუმლო არავისთვის არ არის რომ სპორტი ზოგადად ცოტა ძვირი სიამოვნება. მე ისიც ვიცი რომ თქვა შეიძლება აქ არ იყოს ოქროს მთებზე საუბარი, თუმცა ელემენტარული ყველას საჭიროა აი ვისით ხართ, ვის გეხმარებათ აი ეს რომ თქვა ეგესაც ალბათ უნდა ითქვას. ჩვენ ვართ სპორტული სკოლა. ჩვენთან როგორც ასეთ გადასახადი არ არსებობს. წარმატებული სპორტსმენებს შეჯიბრზე უზრუნველყოფს ქალაქი. კიმანოა რომელიც საქართველოს ჩემპიონის პრიზიორებს რაღაც თანხა არის გამოყოფილი ხოლმე, ყიდულობს და უდგას გვერდში ქალაქი. ქალაქი მარტო ამას ვერ შეძლებს. 20 მილიონიც რო ჩაიდოს, 20 მილიონი დაიხარჯება ზესტაფონი ძალიან სპორტული ქალაქი არის, იმდენი სპორტული სახეობები არის. ძალიან. უნდა იყოს ფონდი, უნდა იყოს შექმნილი, 1000 საწარმოებია, ქარხნებია. და უნდა ეხმარებოდეს ისინი წარმატებულ სპორტსმენებს და იმას. კი, გეთანხმებით. გაჯასაღება უნდათ, შეკრებები უნდათ. შეკრებები უნდა. კი, ჩვენ ვიკეთებ წარმატებულ სპორტსმენებს 3 წელიწადია ქალაქის ხელისუფლება ყოველ ზაფხულს აკეთებს. მაგრამ ერთი არის. მაგრამ მასობრიობა მაინც სხვა. მასობრიობა სხვა და ზამთრის სხვა.
ორჯერ მაინც უნდათ რომ ამ სპორტსმენებს ორჯერ რაღაც სახალისებას წარიყო და ეხლამდე კიდევ ახლა მინდა ვიხსენო და დიდი მადლობა გადავუხადო გიორგი გოგილიჩიძეს რომელმაც მიიღო საკრებულოს მინდა დიდი მადლობა გადავუხადო რომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება და მაგას როგორც სხვა ქალაქებში იყო ჭიათურაში იყო მე საქართველოს ჩემპიონია ევროპის ჩემპიონია თუ სოფლიო ჩემპიონია ამაც უკვე გამოყოფილია თანხა მე ზუსტად ახლა არ ჩამიხედი და არ ვიცი რა რამდენი არის და გამოყოფილი არის თანხებზე რომ წლის ბოლოს ყველა სპორტსმენი თუ რა ნაშრომი აქვს და რა წარმატება აქვს აიღებს მის მიხედვით ასე სტიპენდია რომ დავარქო თქო ერთჯერადი არის და მიიღოს და სოლიდური არის ფოტოშოპი სოლიდური არის არ არის ურიგო თუ იმდენი შეიძლება მოუყაროს სპორტსმენმა თავს რომ ისე ასევე როგორც ევროპის და სოფლიო ჩემპიონატებზე იმ ახალგაზრდებში იმ ჭაბუკებში დიდებში ასევე სახელმწიფო სამინისტრო აძლევს სპორტის ანალიზის სამინისტრო აძლევს ამას ბატონობა დღეს თუ ყავს თბილისში თუნდაც აი ფაქტია რომ ჩვენები რო იზრდებიან ნუ აქ ხა დიდი ასე თქვა დიდების ასაკი მე თბილისში გადადის ვინც კარგია ხო არ ყავს ვინმე თბილისში ძიუდოისტები ამ წუთში თქვა დიდები ვიჭიდაობენ ჩვენი რაიონის აღზრდილები ან შეხება ვისაც ქონია თქვა სკოლას სპორტსმენები ასე რო თქვა ადგილზე არის ადგილზე არის მაშინ აქ ვარჯიშობენ ძიძან ჩვენი არის აქ ჩვენი აღზრდილი არის რომ ასე ვთქვათ რომ კარგია რომ ზესტაფონში გაზრდილი კაცი გიგა ბოჭოიძე რომელიც არის თან წარმატებული მწვრთნელი არის საქართველოს ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელი ადრე გოგონების მწვრთნელი იყო ეხლა გუჯეჯიანთან ერთად არის ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელი რომელიც ძალიან წარმატებულად მოღვაწეობს და სტიმულია იმედია და ესაა რომ ჩვენი ქალაქელი კაცი არის ნაკრების ბატონობა როგორც უდიდესი გამოცდილების პატრონს ისე უნდა შეიკითხოთ აი რამდენი რა ასაკიდან არის ძიუდოში მიყვანა ბავშვის ყველაზე უკეთესი აი თქვა ჩობელი ვარ და მე არ ვიცი რომ აი რა ასაკიდან ჩავაბა მაინც მაინტერესებს ხო თქვა დაუშვათ ძიუდო ერთ-ერთ უსაფრთხო სპორტად ითვლება და ამიტომ ევროპაში და იაპონიაში და მსოფლიოში 4 წლიდან 4 საბავშვო ძიუდოს აჰა გასაგებია იქ არ განავარჯიშია რაღაცის განსაკუთრებული არის გორვებს ასწავლიანი ბურთია რაღაცა გადაგორება რომ ხელი არ მოიტეხოს ზემო სახალისოა რა იმის 40-45 წუთი იმათვის რომ გაერთოს და მქონდეს რომ უნდოდეს რომ ჟინი ქონდეს რომ მაშინ მიდიოდეს დარბაზში და ვარჯიშობს ძიუდოზე და აგერ უკვე გამოსობაში დროც გადის და უკვე ერთება მე გადადის შოულებრივ ვარჯიშებზე მე მინდა ვკითხოთ ზესტაფონური ძიუდოს წარსულზეც ალბათ სხვა თემებს შევეხებოთ როგორი რა თქმა უნდა თქვენ მომსწრე ხართ ამ წარსულის რა თქმა უნდა შეიძლება რაღაცა გადმოცემებით იცით ზოგადად რამდენად ასე ვთქვათ მდიდარი წარსული აქვს ზესტაფონს ძიუდოს თვალსაზრისით ვთქვათ თქვენ აღნიშნეთ რომ 50 წელი 50 წელი რაც ხო უკვე არსებობს და რა შეგიძლიათ გაიხსენოთ აი ამ წარსულიდან ვთქვათ ძიუდო არის დიდი სპორტია რა ასაც ქვია ერთეულების ხვედრია ძნელია წარმატება მაგრამ არის შიგადაშიგი მხელა წარმატებებია ზესტაფონელებსა ნაჩვენები რომ საბჭოთა კავშირის პერიოდიდან მოყოლებული და დავით ხუსკივაძე სპარტაკიადის ჩემპიონი მაშინ სპარტაკიადის ჩემპიონობა რა თქმა უნდა იგი რუბენ სარალიძე აცხონა ღმერთმა შოთა მაჭავარიანი ნიკოლოზ ქოჩიაშვილის გარდაცვლილებიანი მესამეს რომელსაც ვამბობ ახლა და ნიკა წაკაძე საბჭოთა კავშირის პრიზიორები და ისინი მე მინდა ახლა გიაგა ჩეჩილაძეზე ვილაპარაკო ხო გიაგა ფალავნობაც მოგებულია და 19 წლის მაშინ საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა იოლიკი არა ეს იყო დრომ არ შეუწყო ხელი მე ვიცით უკვე 90-იანი წლები იყო და ეგ დიდი სპორტსმენი ოლიმპიური ჩემპიონი იქნებოდა როგორი ახლა 19 წლის ბიჭი 7-8 შეხვედრა უნდა მოიგო მაშინ საბჭოთა კავშირის პირველობაზე იგებს თან ვისთვის ხო და თან რამსაჯობის და რა იმის და ასე უგუდად პირველი რა უნდა რომ პირველი ფალავანია დასავლეთ საქართველოს ხო ნუ ქართულ ჭიდაობაში რო ჩამოთვალოთ სამი სპორტსმენია სულ ეხლა გიას შემდეგ ამხელა წვეტილის შემდეგ ჟორჟოლიანი და ეხლა ბუღაძე ონისი ხო 30 წლის შემდეგ ფაქტიურად 30 წლის შემდეგ არის კიდევ ერთი ფალავანი კი და ამაში ჩვენი ქალაქელია წარმატება
არა თქმა უნდა უდიდესი წარმატებები მე ვფიქრობ რომ თქვენ თქვენს არ იყოს დრო არ მოუწია შესაბამისად აქეთ ეხლა აქეთ ახლა მასე თქვა გუგალაზუაშვილი არ შეიძლება გუგალაზუაშვილს რო უვლით გვერდს და უნდა ევროპის ჩემპიონი ევროპის ჩვენი ქალაქი ევროპის მეორე პრიზიორია ეს ჯიუდოში ლაბარიგი თასები ევროპის და სოფლიო თასები აქვს მოგებული ესეთი გოლიათი ბიჭი და ცუდა უფრო ახალგაზრდა ასაკში რა დაანება თავი რატო რა არ ვიცი ალბათ უფრო სწავლის მიმართულებით რაღაც მიმართულება უფრო სწავლისკენ გადიხარა და არ შეიძლება არ ითქვას ალექსი სვიანაძე ევროპის ჩემპიონია გუნდურში და სოფლიო მესამე პრიზიორია გუნდურში ის ასევე თასები ბერლინის ბლუმის თასები ნაჭიდები და მოგებული მაგრამ ახლა შეიცვალა სპორტის სახეობა შეიცვალა რაგბი ჩვენ ვიცით ჩვენ მაინც რაგბითან და ჭიდაობა და რაგბში რამდენად წარმატებულია საინტერესო ძირითადად დიდ გუნდშია ლელოს გუნდში ძალიან და ოცლანდელებთან ნაკრებში იყო გასიმეც ძალიან კარგია. ზოგადად წამიკითხავს ბევრჯერ ეს მარტო ჯიუდოს არ ეხება და თქვათ იგივე ფეხბურთში რაც წამიკითხავს კალათბურთში რომ მწვრთნელები, კარგი მწვრთნელები გამოდიან ის ადამიანები, ვისაც აქტიურ სპორტში ცოტა რაღაც აკდებათ დასახულვის და თქვენ შემთხვევაში ასე ხო არ იყო? ყველას იმაში ეგრეა ახლა იშვიათობაა რომ რაღაც წარმატებული სპორტსმენი დიდი ოლიმპიური საფრთხე ჩემპიონი რაღაცა დიდ შეიძლება ეროვნულ ნაკრები შეიძლება წარმატება. მე ვამბობ პირველი საფეხურიდან, რასაც ქვია პირადი მცდელობაში და ის 6 წლის ბავშვი დაიწყოს მისი აღზრდა და მიიყვანოს ბოლომდე და არის ეს მაგის ერთეულების, მაგრამ და თქვენ სპორტულ კარიერაში როგორ იყო? ჩვენ რაც ვერ გავაკეთეთ, ის გვინდა გავაკეთეთ. იმას ვეუბნებით, აღარა ჩვენ მე მითქვია ხოლმე, ვერჯერ მითქვია რა სიზარმაცით რომ მოგვითო 5 წლის სოფლიო ჩემპიონი იქნებოდა. ნუ გაიზარმაცო რა იგი ვარჯიში. აი ეს აკეთე, სამი. მინდა შეგეკითხოთ აუცილებლად, აი რა თქმა უნდა ჯიუდო ალბათ ცალკე მეცნიერება არის, იგივე იმ ძველი იაპონელ იმას რო წაიკითხავ, უფრო რაღაც ფილოსოფიურ მიმდინარეობასაც გავს სპორტთან ერთად და თქვენ როგორ გონიათ, მაინც რა არის ჯიუდოში, აი თავარი რა შეიძლება გამოვყოთ, აი წარმატებისკენ რას მიყავხარ ყველაზე კარგად, თქვათ. შრომას. შრომის გარეშე არაფერი არ არის. და ისიც დღე და ღამე შრომობენ, თუ იმ იაპონელებს უყურებენ, იმათ დარბაზში გათხოვებაც არ აქვთ. ისე ვარჯიშობენ. ის იმათ დარბაზში არ დამლაგებელი არის თვითონ ასუფთავებთ. შრომები. და რა ხელა კონკურენცია აქვს მithumet პატარა წონებში, დაბალ წონებში. ხო, რა თქმა უნდა, საუკეთესოები. დაუძლებიანი. თუ იშრომებს ადამიანი მიუღწეველი არაფერი არ არის. და ჭირდება რა არის ის. ახლა ჩვენთან არის რომ რატო არ არის ხშირი გასვლები. ხო, არ არის რა თქმა უნდა. გასვლებია ტურნირები ცოტა საერთაშორისო. ახლა მე რაღაცას ვიტყვი და ბევრი მიხვდება ჩვენი საახლობლო წრიდან აზერბაიჯანი წარმატებული სპორტსმენი აზერბაიჯანის ბარიერი ვერ დაგადალახა. ხო. პირველად ბაიმაში ბონისი იყო შეჯიბროს რომ ნახა აზერბაიჯანის სპორტსმენს შეეშინდა. ხო, ფსიქოლოგი არ იყო მიჩვეულო. არ იყო გასული ეს ბავშვი ახლა მაგინ აზერბაიჯანელებს 3-4 წელი გადაკეთებული აქვს და ჭიდაობენ დიდები. და რა დაინახა წერულაშიანი შეშინდა რაღაცნაირად და მის შემდეგ კარგი ჭიდაობა იჭიდავა, მაგრამ იმის ბარიერი ვერ გადალახა. სადაც შეხვდა აზერბაიჯანელი ყველგან წააგო. ეხლა საერთაშორისოები რამდენად გიწევთ ხოლმე? ჩვენ საერთაშორისო ტურნირები მაინც შეიძლება დაგვარათ თურქეთში უფრო გადიხართ, ხო? ახლა ახლო მანძილზე, სადღაც 700 კილომეტრი რა, საზღვრიდან 700 კილომეტრი და იქით ახლა არის ძალიან ძლიერი ტურნირები არის, სადაც სტარდება, მაგრამ აუცილებელია რუსეთში, უკრაინაში. ხო, რა თქმა უნდა. აზერბაიჯანში, სომხეთში, აი აქ უნდა იჭიდა, აქ უნდა გამოიყოს შედეგები, აქედან დაიდება. სად დახვდება უკვე 10-12 გორი რატოა წარმატებული, გორი და თბილისის რამდენიმე კლუბი არის ახლა ეს წარმატებული. დღე და ღამე შეხედავ ახლა მაინც Facebook-ში შეხედავ ზოგი აქ ავსტრიაშია, ზოგი პარიზშია, ზოგი პოლონეთშია, ზოგი აზერბაიჯანშია, ზოგი თურქეთში. ეს გასვლები. აი ამას ვითხოვთ რომ
შეიმასნას რომ ამ იმიდან დახმარება ქალაქი გვეხმარება კი გვიშობს ერთი რამოდენიმე შეჯიბზე ხო კიდე რო კერძო სექტორმაც რაღაცა მიამაყა ეს არის მარტო ჩვენ ამიარომ რომ მარტო ჭიდაობას დაეხმაროს ყველა სპორტის სახეზე ფონდი თქვენ სწორად აღნიშნეთ ნორმალური იყოს იქ არასამთავრობოები იყოს საფინანსო სამსახური იყოს თუნდაც ტელევიზიის წარმომადგენელი იყოს ყველა მიიღოს მაგრამ რა არის განკარგვაში ჩემზე კარგად გემახსა მე არა კომუნისტურ წყობას ნამდვილად არ მივიტყვი უბრალოდ ეგ რაღაც კარგი ქონდათ რომ ყველა ქარხანა იყო თუ ფაბრიკა რაღაც მცირედი უნდა გაეღო იმ სპორტის განვითარებისთვის მეთოდისტები ყავდათ ხო მეთოდის ერთი სპეციფიკური ყველა სპორტსმენი დაკავებული იყო მაშინ სამუშაო ჯერ ერთი ხო როგორც ჯუდოს გურმანს ისე უნდა გითხოთ ახლა არსებობს რამდენიმე ჯუდოს სკოლა ხო წამყვანი სკოლები ასე ვთქვათ თქვენ რომელი სკოლა გესიმპათიურებათ და აი რომელი სკოლის ჯუდოისტებს გქონაგობთ ყველაზე და რატო მე ახლა გორს ასე ვთქვათ მასიურიც არის გორში ერთი მეორე დარბაზია 4-5 დარბაზია ქალაქში ერთდროულად და შრომობენ და ევროპულნაც ახლა ამ ბოლო ხანებში ყველაზე მეტად განვითარდა ქარელში ტრანსპორტი აქვს სპორტსმენებს დანიშნული და ისე დადია სოფლიდან მოყავთ იმიტომ რომ მე მოგონებებს წამიგითხია დიდი ჯუდოისტების ფეხით როგორ დადიოდნენ ვარჯიშებზე რაღაცა და ახლა დარბაზამდე მოყავთ 4-5 სოფელს გამოივლის აგარაშიდაც არის დარბაზი აგარა ქარელის მუნიციპალიტეტში შედის აგარაში რჩებიან ნაწილი ქალაქში ჩაყავთ ქარელში ჩაყავთ იქაც სოფელი არ არის თითქმის დარჩენილი რომ იქაც დარბაზი აი იმიტომ უნდა ავითვისოთ ჩვენ სოფლები აუცილებელი თქვენ საზანოს მოწყვეტილია ჩვენთან ნახე არის 150 სპორტსმენი მოჭიდავი აქედან 10 არ იქნება 10-ზე მეტი არ იქნება სოფლიდან აი ვინიც ის იქ რამდენი ნიჭიერი ხო ბიჭი თუ გოგო იკარგება ხო დაუშვა თქვა იკარგება კი ეხლა ბატონკობა რა თქმა უნდა ამოუწურავი არის ჩვენი სასაუბრო თემა უბრალოდ მე არ მინდა რომ შეხების გარეშე დაგვრჩეს რაღაც ისინი და ზუსტად აი ამაზე უნდა გკითხოთ ჩვენ შევაჯამეთ გასული წელი წლევანდელი დასაწყისის თქვით ღმერთი სწყალობით დაგვანებებს ეს ჭირი თავსაც და როგორ წელსელით კიდე როგორ იქნება 2020 ბოლომდე რომ განვიხილოთ ასე ვთქვათ. როგორ წელს ჩვენი გეგმით. და ისეთი პირი უჩანდა 2019-ზე უკეთესი უნდა ყოფილიყო. ეს ხო? უნდა ყოფილიყო და მე მგონი იქნება. იმიტომ რომ აქ არის ასეთი შეჯიბრი მოდის. ოქტომბრის თვეში მოდის კადეტებს შორის. და ამ კადეტებს შორის ასევე არის მოსწავლეთა მსოფლიო ჩემპიონატი. აჰა. ეს აქ ჩვენ წონაში თუ გყავს რამოდენიმე ლიდერი გყავს ახლა თქვა 46 კილოში გყავს ჯუღელი ხიდაშელი უკვე აღარ გვაქვს ჩვენ აღარანე საშიშრებო პირველი ნომერი თუ მეორე ნომერი სადმე გაჩერდება და არ წავა შეჯიბრის ერთი წავა სოფლიო ჩემპიონატზე კადეტთა შორის მეორე წავა მოსწავლეთა შორის სოფლიო ჩემპიონატზე ყველა თავთავის აქ ყავდა ერთ ყავს საბაქტიაშვილი 55 კილოგრამი ასევე ხარაიშვილი ნიკოლოზი 50 კილოგრამი გორგაძე გოგა 40 კილოგრამი გურგენიძე გიორგი 50 ყავს ძალიან ნიკაჭაძე ავთო 45-60 კილოგრამი ყავს ისე რომ სამ კაცს მაინც ველოდებოდი ჩვენ ამ სოფლიო ჩემპიონატზე გასაგზავნოს და ეს რო არ მოხდარიყო აქეთ ხო ესენი მინდია აქეთ შალვაგურეშიძე უჩატაპატაძე საჭიდაოა ძალიან კარგი ეს სადვაც ჩვენ ველოდებით ძალიან დიდი შედეგები დაიდება აი ეს ამისარი მინდა ერთი თქვა რომ ეს თაობა არ უნდა დაიკარგოს ამ თაობა მე იტყვიან ხო ახლა რამოდენიმე აბა ჩვენი ახლობელია ჩვენი ნათესავია ჩვენი ქალაქელია რა შეუქმნი რა გავუკეთე შენ ხო როცა შენ შეგიძლია რომ გაუკეთო ამ სპორტსმენს კი ბატონო არის ახლა ჩვენთან ახლა ბევრი ადამიანი რომელსაც სული და გულით უნდა რომ დამასას და დაგიდგეს ვერჩი და კიდევ არ აქვს საშუალება რაღაცა მაგრამ სიტყვით ხომ მაინც ამბობს რომ აგერ თქვენ გვერდში ვართ რა გინდა ესეც კარგი ეს არაობას ხო მე მინდა არ მივიდა ისე ვთქვა არ შევეხო სამღვდელოებას მაგათი გვერდში დგომა გვაქვს 30 წელიწადი იყო თითქმის გასული ზე მეტი რომ ჩვენ ქალაქში 20 წელიწადი ჩემპიონი იყო ნიკა წახაძის შემდეგ სოფლიო ჩემპიონი არისო და სკოლაც უკვე არ ქონდა ნაკურთხი
მამა სერაფიონმა გვიკურთხა სკოლა და წასვლაზევე დღეს მეორე დღეს უკვე მიფრინავდა გაგავახტიძე და ევროპის ჩემპიონი დაუნა. ხო არა ღვთისწყალობა. გვიდგანა გვერდში ყოველთვის რომ იმაშობია. და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო მაგათ ასეთი გვერდის დგომისთვის. ბაგამგობა მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ აქ ჩვენ შორის ეს საუბარი შედგა, მე ძალიან ბევრი რამე გულწრფელად გეტყვით, ძალიან დატვირთული ვარ ინფორმაციით, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასევეა ჩვენი ტელემაყურებლები. სანამ დავასრულებდეთ, ხო არ გსურთ რამეს თქმა ჩვენი ტელემაყურებლისთვის, სპორტის გულშემატკივრისთვის? მე მინდა რომ ერთი მასალა ქალაქში რაც მეტი სპორტსმენი იქნება და რაც მეტი წარმატებული ადამიანი იქნება, მით უკეთესი იქნება და მე მინდა რომ კიდევ მიულოცო კოტე ბოჭორიშვილის კალათბურთის გუნდის შექმნა და უკვე ლიგაზე გამოდიან ასეთი ერთი თამაშიც წინ რაც უგდე მე ორი ერთი თამაშიც მოგებული აქვს და მინდა მიულოცო რა წარმატებები რა და ყველა სპორტსმენი ფეხბურთი აუცილებლად ის მინდა რომ ისე დაბრუნდეს დიდი ფეხბურთი ჩვენ ქალაქში ამიტომ რომ ყველა ვიკრიბებოდით, თელი ქალაქი ვიკრიბებოდა და გულშემატკივრობდით და არც ურიგო გუნდი არ ყოლია. მე მინდა რომ ისე იმაში ფეხბურთში დაბრუნდეს. ფეხბურთის გუნდი, ასევე კალათბურთი, აგერ უკვე ფეხი აიდგეს და ღმერთმა ხელი მოუმართოს. უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ, მინდა გისურვოთ ყოველივე საუკეთესო. პირველ რიგში მე დარწმუნებული ვარ, ერთად მოვერევით ამას, რაც გამოწვევა გვიდგას ახლა ჩვენ დღეს და ძიუდოს სხვა და ზოგადად ჭიდაობის ხვავრიელი მონაგარით ვიამაყებთ წლის ბოლოს და წარმატებების შემდეგ აუცილებლად გვეწვევის სტუდიაში. მე მინდა გთხოვოთ კიდე შუამავლობა თუ შესაძლებელი იქნება რომ მინდიალ ვილუაშვილს ხო სტუდიაში მოგზანება რომ მე ვფიქრობ ასეთ ხალხს ქალაქი უნდა იცნობდეს უფრო ახლოს. მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ ჩვენი სახელით, ჩვენი ტელეკომპანიის სახელით, მაყურებლის სახელით, ჩემი სახელით, ზოგადად, კარგად ბრძანდებოდეთ, პატივცემულო ტელემაყურებლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, მე მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ, მშვიდობიანი კვირა გისურვოთ, უკეთესი მომავლის იმედით გემშვიდობებით და ეს მომავალი მე დარწმუნებული ვარ, სულ მალე დადგება აუცილებლად. კარგად ბრძანდებოდეთ.